შეიძლება მეგობრებო, გავაკეთე პასტა. ორი ცალი გამოვიდა 800 გრამიან ქილაში, აი ქროდებს. და მეორე ეს მულტი ქვაბის ფორმაში. აი დიდი ქვაბი ქროდებს. აი ნახეთ რა მოხდა. ნახეთ რა მოხდა, პასტა პროსტა შეხედე. ეხა ხოდანს განახეთ. არის პროსტა უგემრიელესი და უმარტივესი მითქაკეთებული პროდუქტები. სასწაულებრივად გემრიელია. პასტის ყველაზე მეტად მიყვარს ძირი და თავი. აი ყველაზე მეტად და ყოველთვის ესე ვაძრობ ხოლმე, ტოვე, იმისთვის რომ ბოლოს ჭამა. ქოლოგორფა. მართალი იყო ამ პასტის ავტორი. ვისი რეცეპტიდან გავაკეთე. რომელიც ამბობდა, რომ ასეთი გემრიელი პასტა არ მიჭამიაო. გემრიელესია. არა და პროდუქტებია მინიმალური. აი რაც უბრალოდ აღარ შეიძლება ვარ გაუკეთო პასტას. მე არ მიყვარს არც თავზე მოსმა, არც მოყრა არაფრის, არც პუდრი. ას ამათ კაც რო ეძახიან მე. ახლა ავტობუსი პირა მოდის და გავაკეთებ უამრავ პასტებს. მინდა ბევრი გავაკეთო. ჩვენთან ძაან გვიყვარს პასკა. არა უნდა ჭამო, მე უფრო გემრიელი არ ვიცი. შემოგთავაზებთ პასკას ჩემი რეცეპტით, რომელიც წლების განმავლობაში ბოლო 2-3 წელია ვაკეთებ. ორნაირ ვარიანტს კიდევ უნდა გავაკეთო. პირველად თამრიკო კიკაბიძის პასკას რო ეძახიან, აი ძალიან მაინტერესებს როგორია და ამერი გამოვა. ჩაი ვერ გამოდით. ну здесь меня че потом давал, да? Там так хуроли. Так.
გაიწელოს რა გაკეთებს. Сразу на цавиде посташи. Именно там мере фактурат шансы ара, ну, имдени халхия. Но убрал мере шансы агара холме рамис. Эхо хо საქართველოს პოსტა მუშაობს. Холод 2 საათამდე. Ригис номрис агреба შესაძლებელია მხოლოდ 12-ამდე. Მე რაღაც გაღებინებენ რიგის ნომერს საერთოდ. Мовали хвале. Მეორე ტელეფონი მოვიტანე, იმიტომ რომ დრო არ გამეპაროს, თორემ ისე მიყავს თქვენთან ლაპარაკი, რომ ხშირად მემართება ხოლმე ეგ ამბავი. დრო ისე გადის, რომ ერთ კი ვიგებ ხოლმე. აი ასე, ესე იგი გუშინ ავერსთან ვიღავი. ანუ მანქანით მივდიოდით ვაჟაზე, დელისთან. დელისამდე რო ისა ავერსის магазия винцицис туицис хо онда ман დავიახე გარედა რა იყო ბევრი ისინი რა ქვია კალიასკები და მეთქი გააჩერე და გავაჩერე მანქანა გადავედით ნახეთ მაგრამ ესე იგი სულა კონდეთ მუქი ფერის რაღაც აი ნაცრის ფერი რაღაცნაირი ისეთი კალიასკები რო ბავშვს რო ვერ ჩაწვენით ფერის ან შყოლ შემთხვევაში მე მინდა რამე ამ ბეჟი ან ყავის ფერი ან რამე ისეთი ნათელი ლამაზი ფერი რომელიც გამომადგება და ასე იგი მატენდნენ რაც თქვენს კონსულტანტი გოგოები მაგას მაგრამ არ გამოვიდა მინდა რომ ზუსტად ისეთ იყოს როგორც მე მინდა ხელი ჩაით რამდენჯერ დამეწვია ტუჩები და ენა. თქვენ თუ დაგწვიათ დაწერეთ კომენტარებში. ძირი ყველაზე გემრიელია. ოკეი, მარტო მე ჩვენ ვარ პასკები არ ჩვენ არ მაგრამ ასე მოიცა. ახლა გამოვაჩენ. აი ასე. გადავწერე მე როგორ ქანაობს. როქვია მაგას მაგიდა. იმიტი. უნდა გამწმინდე ფასი. ნახოთ ერთი თულშვალის.
ასევე უნდა გავაკეთოთ პეროგები. ჩვენ თალაგოდებში ყოველთვის აკეთებენ პეროგებს. Sağ komus. Kuluşu cemil bak. Tam kuluşu nigosil bak. Ne diye bir şey olsa ben nigos sabit. Daha fantastik herkes. Bilmiyorum. Uygur tüsit. Bazıra bir dakika değildi ya. Modi moviçirat. Çay da o var. Gatti. Ara mi main çarçanma. Neyse. Nam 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 nam. Umbrella super ya. Damage et ki var tuara paska. Kadim. Drei sami si de tepti ikna lan. Çay mi hazırlık? Paskas ყველაზე მეტად უხდება ქიშმიში. Აი ყველაზე მეტად. Мне сам гоня. Çukatlarımızın metafet, şokolacımızın metafet. Parşak şokoladiyen yok artık. Adık mesajı çıkalak etip. Adık yer kalak etip. Ძალიან მიყვარს ჩემი გამომწერები, რომელსაც ესმით ჩემი ხედავენ როგორი ვარ, ვუყვარ ვარ ამ ადამიანი, ვისაც შეუძლია იგრძნოს, ვისაც შეუძლია დაინახოს. სინამდვილე. Unda ისე შეუძლია დააფასოს ეს. Тоже ზოგს არ ჭირდება შენ სინამდვილე. Და მიხარია. რომ ასეთი ადამიანები მყავს გვერდით. ცხოვრებაში არის ყოველთვის კარგი და ცუდი. მნიშვნელობა აქვს იმას, ჩვენ რაზე გავაკეთებთ აქცენტს. Და მე ცხოვრების ელად ვირჩევ. აქცენტი გავაკეთო არასეთ ინძურეზე. სიმბრიზურის დანახვაზე.
მოგიყვარდეთ სიკარგის დანახვა და სინათლის დანახვა. ნაყიდი პასტა ამას ვერ შეიძლება. ფანტასტიკურ ძამოყავს, აი პასტა რო იჭება და ნამცეცები რო აღარშემო მაგის შეჭმა. განახეთ ანუ მოპარკო. აი ძალიან მიყვარდა, ძალიან გემრიელი მეჩვენება. ასევე მიყვარს ბერგამოტის ჩაი და მიყვარხართ თქვენ. ნახეთ რა კაი სმაკ დაყენებული. ლუსანდრა, ასე გინდა? ზოგი პასკა გინდა. რაცოა თხელი ნაჭი მოვჭერი. ნახეთი ხა როგორ ნაჭამი ხა ამას პასკა. ლუსი. ლუსი. არა, ესთეტიური მუკბანგი გააკეთა ლუსიმ. ძალიან ბევრი სკული რო ვერ გაუძლებდა ისეთი. ეს არაჭამო, ძაღლს ის არაჭამო. მე ჩემ ძაღლს მოყავს. გარდა სოფლის ქათმის ძვლებისა. მაგრამ სოფლის ქათმის ძვლები არ ძალიან წამახული და ნაწლავში შეჭერება კლავს. კლავს მალე. რა შეხება ტკბილს? და შემდეგ ვაჭმევით რატო? ძაღლები ცხოვრობენ 9 12 წელი. და აი მე ვიყო მათ ადგილას, ხო? ძალიან მენდობოდა, ყველაფერი გემრიელი და მაჭამდა ის საშინაო გემურ რაღაცაზე არ იყო მთელი ცხოვრება. ადამიანში ხო ეგრეა? ხო არსებობს ჯანსაღი კვება, სადაც ქათმის ფილე უნდა ჭამო, მარილიანი არ უნდა ჭამო, ტკბილი არ უნდა ჭამო, ეგრე იკვებებით? მაგრჩევის დამწერები? არა ხო? თუ იკვებებით ძალიან კარგი. მაგრამ რომც იკვებებოდეს ადამიანი მასზე, ჩემეზეც არ აკუფება სხვას მიუთითოს და შეიძლება ცხვირი ჩააყოფინოს ასეთქო და შენც ასე უნდა გააკეთო. იმიტომ რომ სხვას აქ თავისი არჩევანი. ლუსი. აბა ეხლა всё. წადიგი. Всё, წადი. მიდი. მოჩა. რატო ხარ უნდა მოსო? გეყოფა ეხლა всё. ხო. ამიტომ მე ძაღლებსაც, კატასაც, კატა უბრალოდ აჭამს ყველაფერს. ვაჭმევ ყველაფერს, რაც უნდათ. აი ესე. დასუნ იდეა ყველას აზრი.
ვინც არ იცოდა. უშაქრო ჩაიზე გემრიელი. აუ ვიცი, კიდე რომელი სასმელია, წყალი, ცალი წყალი, მაგრამ მე ვამბობ აი ესეთ წყლის გარდა. ყავა ჩემთვის ჩაისთან პრო და ახლოს ვერ მოვა. ფერც წარმოიდგინე პროს და რა ვისი ამონე. აი ესე წამომაგდეს ლოგინიდან, ნინი პასკა გაჭერიო და აი ამას მოყვა ეს ყველაფერი. ძალიან მიყვარხართ. თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქით, გამოიწერეთ ასე. თუ ლოგამდე არ გამოგიწერიათ, მაგიტრებით გემშობით. ბაკა. დავიდე პოსტაში თორე. უკვე 920 აკლი. პოსტაში გავიმზადოთ, რომ ხომ იქნება. მე ხო გოგო ვარ.